ძალიან რთულია ასე უბრალოდ წახვიდე და აღარ გაგახსენდე შენი სამშობლო. აქ მყავს ძალიან ბევრი მეგობარი, რა თქმა უნდა, ჩემი ახლობლები და საერთოდ ზოგადად თბილისი თუნდაც, რომელიც ძალიან მენატრება და საერთოდ ვგეგმავ, რომ წელიწადში ორჯერ მაინც მოვახერხო ხოლმე და ჩამოვიდე, იმიტომ რომ დედა ჩემი აქ არის, ჩემი და აქ არის, мама ჩემი აქ არის, ჩემი ყველაზე საუკეთესო მეგობრებიც აქ არიან და ესე ვერ ვიქნები სულ, რომ იქით გადავბარგდე სამუდამოდ. თუმცა იმის და მიუხედავად, რომ სამუდამოდ გადავბარგდი, მაინც აქ ბევრი რამ მაკავშირებს და ეს ერთგვარი დასვენება. არასდროს არ მეგონა თუ დასასვენებლად წავიდოდი საქართველოში, მაგრამ ახლა იქ რომ მეკითხებიან ხოლმე დასასვენებლად სად მიდიხარ, ჩემი პასუხია საქართველოში. მაინც საინტერესო არ არის იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ სამსახურია არ მაქვს და ჯერჯერობით არაფერს განსაკუთრებულს არ ვაკეთებ, უფრო დიასახლისობ ალბათ. ჩემი ერთი დღე არის ტურისტული კლავ. ვდგები დილას, რაღაც ყავას ვიდუღებ, საჭმელს ვიკეთებ და მე მივდივარ და ვსეირნობ. უკვე მგონია, რომ ნიუ-იორკელებზე უკეთვიცი ქალაქი, იმიტომ რომ წელიწადნახევარია ვსეირნობ. ვესტრები რაღაც გამოფენებს, რაღაც ღონისძიებებს, ვცდილობ რომ აქტიური ვიყო, მაგრამ ну ეს მაინც არ არის ისეთი ყოველდღიურობა, რაც საინტერესო არის. ახლა მე რომ მეკითხებიან ყოველდღიური ცხოვრება როგორია, ვფიქრობ რომ ეს უკვე ჩამოყალიბებული მოქალაქის პოზიცია უნდა იყოს და მე ჯერ კვლავ ტურისტად მიმაჩნია ჩემ. ძალიან რთულია იმის მერე, როდესაც ესეთი შეჩვეული ხარ აქტიურ ცხოვრებას, გადაერთო რაღაც უფრო წყნარ, მშვიდ ოჯახურ ატმოსფეროში. თუმცა ვფიქრობ, რომ ყველაფერი უნდა სცადო ცხოვრებაში და მე იმდენად 18 წლიდან მიწევდა მუდამ აი მუშაობა და ძალიან აქტიური რეჟიმი და ძალიან დატვირთული ყოველდღიურობა, რომ ესეთი დასვენება ჩემთვის საინტერესოა. ჩვენ გგონია, რომ რაც შორს არის უკეთესია, ან ჩვენ გგონია, რომ განსხვავებული. არა, ხალხი ხალხია, მამაკაცებიც იგივეები არიან, ჩემი მეუღლე, მე ვფიქრობ, ისეთივე კარგია, როგორც კარგი ქართველი მამაკაცი იქნება. და უბრალოდ კონკრეტულად ის შემიყვარდა, თორე არასდროს არ დამიწუნებია არც ერთი ქართველი მამაკაცი ან ქართული ოჯახი. მე პირიქით ძალიან მიყვარს საქართველო და ბენსაც შევაყარე, იმდენად რომ მე მგონი ქართულად მიეჩნია თავი. პერიოდულად მეუბნება ხოლმე, რომ ჩემი მეორე სამშობლო ხომ საქართველოა, მეუბნები, რომ კი, ნამდვილად. ხო, ну, ეს ჭორები ყოველთვის მოსალოდნელია, იმიტომ რომ ცალ-ცალკე ჩამოვედით და ეხლა ცალ-ცალკე, ანუ ახლა მხოლოდ მე ჩამოვედი და ეს განაპირობებს გარკვეულ ჭორებს და საუბრებს. თუმცა ეს აბსოლუტური ტყუილია, გეგმაშიც არ მაქვს არავის თანაშორება. ამიტომ იჭორავენ. როგორც ყველამ ვიცი, ტელევიზია ძალიან მომწამლავია. ალბათ ისევე როგორც ნებისმიერი საქმიანობა, რომელიც გიყვარს და ქსიამონებს და კი, ძალიან მენატრება და ამიტომ როცა ვხედავ ხოლმე ქუჩაში რაღაც გადაღებას, ყოველთვის მაყურებლის სახით მიდგები ხოლმე გვერდით და ხდები უშუალო მაყურებელი ამ ყველაფერს. ხელი იყო, როდესაც სეირნობდი და CNN-ი აჩერებდა ადამიანებს და რაღაც გამოკითხვა იყო და გამაჩერეს და იყო მეხლებით ხუთი კამერა იდგა წამყვანისთვის, ანუ შესაბამისად რაღაცა საერთო ასე, ნუ რაღაცა კადრები ქონდათ და მკითხეს რაღაცები და თავდაუნებურად, იცი ალბათ იმის მერე 7 წელი პირდაპირ ეთერში იმუშავე, ვიცი რომ ნატურა სადაც ინთება, იქით უნდა გაიხედო და აი ამ შუა ინტერვიუს დროს ვიხედებოდი სწორედ იქით, სადაც ენთებოდა ნატურა და გადაღების მერე ადამიანმა მკითხა რომ კი, მარა რანაირათო. მე თვითონ ვიბნევი ხოლმე და ვუთხარი რომ ძრა არის აი საქართველოდან ვარ და მე მაშინ არ მითქვამს რომ გადმოსული ვარ საცხოვრებლად, უბრალოდ ვუთხარი რომ საქართველოდან ვარ, საქართველოში ვმუშაობდი, თქო და აო, გასაგები არისო, მაგრამ ძალიან ისეთი იყო სასაცილო მომენტი იყო. You were looking at me like you wanted to stay when I saw you yesterday. ბავშვის თემა ზოგადად აინტერესებს ხოლმე, იმიტომ რომ რამდენი ხანია გათხოვდა კი, მარა რატომ არ უჩდება ბავშვი და გამიგია რომ რამე ხომ არ გიჭირთ, რამე ჯამ არა მეგობრებო, უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ ცოტა ხანი დაუთმოთ მხოლოდ ჩვენს თავს და ასე თქვა შევირგოთ ეს ახალდაქორწინებულების ამპლუა. მერე როცა დრო მოვა, უცილებლად გვეყოლება ბავშვი, ორივეს ძალიან გვიყვარს ბავშვები და ძალიან გვინდა, მაგრამ ჯერჯერობით არა. ჯერჯერობით არაფერი გეგმა ასეთი კონკრეტული არ მაქვს, დიდი სიამონებით გაგიმხელდით, მაგრამ აი ნამდვილად გეგმის სახით არაფერი არ არსებობს ჯერჯერობით. ნახოთ, მიყვები დინებას.